Didiko, ანდენი წყალი ვინ დააქცია ახა? არ ვიცი, გორჯიკო, შეიძლება მეზობელმა ჩამოუშვა. Didiko, ხერელა მაზი გოგოებია იქა? არ გინდა სარძლო არჩიო? Რას ლაპარაკობ, გორჯიკო, ამგენს პრეზიდენტად არ უნდივარ და დედამთილად ვენდომები? Didiko, ხა სადმე ვდივარ? ესე იგი, გურიერში ვიყავით, მეგრელერში ვიყავით, ხლა აჭარეთში ჩამოვედით დასაპიარებლად და ხელძავალთ სახევსუროში. Კარგი, წავიდეთ, წავიდეთ, Didiko, წავიდეთ. დავდივარ და დავატარებ მე შენს პატარას დღეს გურიას მივაშურეთ კერძოთ აჭარას ამთავრობას უმადლოდეთ რომ გაგვახარა ნახეთ ზღვისთვის რამოდენა ორ მოგათხარა ბათუმმა სითბა მოფინა რამხელა ჭუპა ჭუპა ყოფილა თავზე ისე დაქტრიალებს თეთრი თოლია გონი შემი გორჯესტანი ხამსა გონია დედა ხალხის ყურადღების ეპიცენტრი ხარ? არ და გავიცხდეს რომ ზღვაშიც პრეზიდენტი ხარ? გორჯესთან მოწახვალ უკან სვლით გინაღამ აღირა მალა დუქანდით ანბანის კოშკს ვუყურებ და აზე იწება ფოტოს გადავუღებ თორემ და მამიწყდება მე რა თუ უცხოელი შვენთან ვერ ხვდება სამაგიერო ზაგარი მეტი შეხვდება Didiko, ramkhela tolia, geshleba, ek parashutis mdzgolia, rachelets khum samigrelo kartli kaheti, ralamazi kveghana gvaks modit nakheti. Didiko simidi migidera? Gachere, bijo, gachere.